Chronicoli Dava de Babisam Kurnolo Medicament a Bituzunol of his programma part of the Basami sect and Bridan preparat of the Pasabia Sacket Pensioner Bisadashes, Udulishes as Lobobis and Conepirabisa to Shem Tirdeva. That Alebza we saw Brept Shrom is Jamtol of the Social Ridatus Minister Tan, David Sergenk, or Chronic Satter Shimogesalma bit button on David, but Lobagat Samashimonat Ilobisatwit. Irol Rikshe, Rommel, Chronicul Dava de Bebzea, Saubari, Romgavats, not Magurabos. Tia house lobot magasem tamas na rund kwen never to window the road how then titanam sakit has mutual bazagamaswa khazi. Muhedavatimisaro, Sakota Janda from Gaur Maga, Madame Nebisrauden of Visat Gauch, that Chesas Lubba Mir or Summits in a service be Eirtet Hualazem Tower, Tukhualazem Tower Gamuts or Cheboda. Մոսახლეობის მოწყვეტი ნაწილის მიცდომადობა ამბულატორიულ მედიკამენტებზე, ანუ იმ წამლებზე, რომელიც სამედიცინო დაწესებულების გარეთ და დიდი ხნის განმავლობაში, ხშირად მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა მიიღონ. Ამ პრობლემის გადასაჭრელად ჩვენ შარშან დავიწყეთ პირველი პროგრამა, რომელიც სოციალურად დაუცველ მოსახლეობას ეხებოდა და მათ 23 დასახელების მედიკამენტი, რომლებიც კარგად ფარავდა ქრონიკული დაავადებების უმეტესობას, გაუჭდა წდომა თვეში მაქსიმუმ 1 ლარად. Შემდეგი ნაბიჯი იყო ამ წლის აგვისტოში, როდესაც მოსახლეობაში ყველას მიუხედავად სოციალური სტატუსისა გაუნახევრდა ფასები ერთ-ერთი გავრცელებული და მრისხანე დაავადების დიაბეტის მეორე ტიპის სამკურნალო მედიკამენტებზე და აი ახლა ორშაბათიდან მომავალი ორშაბათიდან დაიწყება კიდევ ერთი გაფართოების ეტაპი, როდესაც აი ამ 23 დასახელების მედიკამენტზე, რომელიც ვრცელდებოდა სოციალურად დაუცველებზე, მათზე წვდომა გაუჩნდებათ უკვე საპენსიო ასაკის მოსახლეობას და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს. Სხვაობა, ანუ მედიკამენტების ჩამონათვალი ჯერჯერობით იგივეა, თუმცა გაფართოვდება უკვე მიმდინარე წელს შემოდგომაზე. Ფასებში სხვაობა არის, თუ სოციალურად დაუცველებს შეუძლიათ ლარად იყიდონ საპენსიო ასაკის მოსახლეობას და შეშემო პირებს, შეიძლებათ რომ დღეს არსებულ საბაზრო ფასების მაქსიმუმ ნახევარი გადაიხადონ. Ხშირ შემთხვევაში მნიშვნელოვნად ნაკლები. ბატონ დავით, ყველა აფთიაქში შეძლებენ თუ არა ისინი მედიკამენტების შეძენას? Ერთ-ერთი შემაფერხებელი ასე ვთქვათ ფაქტორი, დისკომფორტის გამოწვევის ფაქტორი იყო, რომ ჯერჯერობით დღეს მდგომარეობით მხოლოდ ერთი საფთიაქო ქსელით არის შესაძლებელი ამ პროექტის განხორციელება. Თუმცა ჩვენ გავმართეთ პროგრამა, რომლის მიხედვითაც ფიქრობ, რომ უახლოესი ორი კვირის განმავლობაში ამ ქსელს ამ პროექტში ჩაერთვებიან სხვა ქსელური აფთიაქებიც. Practically, ყველა მე ვფიქრობ ყველა ქსელური აფთიაქი და ეს ჯერადობით გაზდის მოსახლეობის მიცდომადობას გეოგრაფიულადაც. Და რა უნდა წარადგინონ პენსიონერებმა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა აფთიაქში იმისათვის, რომ მათ მიიღონ ფასდაკლება? Არის თუ არა რაიმე საჭირო დოკუმენტაცია ამისათვის? Tiah მოქმედი პროექტი ითვალისწინებს, რომ ამ პროექტით მოსარგებლე უნდა მივიდეს სამ ადგილას, სამ ლოკაციაზე. Პირველი ლოკაცია ეს არის მისი მკურნალი ექიმი, რომელმაც უნდა გამოუწეროს ეს მედიკამენტი და გამოწეროს სტანდარტული, ეგრეთ წოდებული ფორმა ასე, სადაც წერია დიაგნოზი და დანიშნულება. Ამ ორი დოკუმენტის საფუძველზე დანიშნულების და ფორმა ასის აღჭურვილი მოსარგებლე უნდა მივიდეს მთელი საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ სოციალური მომსახურების აგენტოს ფილიალში, ეს ყველა რაიონშია უკლებლივ დარეგისტრირდეს პროგრამაში და მესამე ლოკაცია არის უშუალოდ აფთიაქი, სადაც მიიღებს ამ მედიკამენტს. Და საინტერესოა მონიტორინგის საკითხი. Უწევს თუ არა უწყება მონიტორინგს ამ პროცესს იმისათვის, რომ კონკრეტულმა პირებმა, მით უმეტეს როდესაც ასეთ მასშტაბზე არის საუბარი, შეცდომაში არ შეიყვანონ ასაკით პენსიონერები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები? Რა თქმა უნდა, ჩვენ მონიტორინგს უწევთ როგორც მედიკამენტების უტილიზაციის მოხმარების მხრივ, ასევე რამდენად სწორად ხდება თვითონ ამ პროგრამაში ჩართვა და ასევე შედარებით ახალდაწყებული პროექტი არის პოლიფარმაციის სამართავი პროექტი, რომლის მიხედვითაც საკუთრივ დანიშნულებებში თუ არის რაღაც მნიშვნელოვანი გადახრები, ამასაც ვაკონტროლებთ. Რა პერიოდზე არის გათვლილი ეს პროგრამა? Რა პერიოდის განმავლობაში ისარგებლებს ეს სეგმენტი იმ ფასდაკლებით, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ? Ეს არის არა კამპანიური, ასე თქვა, წამოწყება, არამედ ხანგრძლივადიანი. Ეს პროგრამა იმოქმედებს იქამდე, სანამ მედიკამენტებზე ფასი დარჩება
მაღალ ფინანსურ ბარიერად საზოგადოების კონკრეტული ნაწილისათვის. Ეს არის ხანგრძლივი პროგრამა, ისეთივე სახელმწიფო პროგრამა, რომელიც აქამდე მოქმედებდა, ნუ არ ვიცი, მაგალითად დიაბეტის პირველი ტიპის, იგივე ჰეპატიტის, იგივე ინფექციური სნეულებების და ასე შემდეგ. ეს არის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც დამტკიცებული არის საქართველოს მთავრობის მიერ, როგორც ხანგრძლივი პროგრამა. ბატონ დავითი, თქვენ ახსენეთ, რომ შესაძლოა მედიკამენტების ჩამონათვალი გაიზარდოს ამ ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანების სამკურნალო მედიკამენტებზე ვსაუბრობთ ჩვენ კიდევ ერთხელ უთხრათ მაყურებელს. გარდა ამ სიახლისა, რომ შესაძლოა მედიკამენტების დასახელება შეიცვალოს, თქვენ რას გეგმავთ ზოგადად პროგრამის გეგმებზე რომ გვესაუბროთ, თუნდაც მიმდინარე წლის გეგმებზე? დიახ, ჩვენი გადასაჭრელი ამოცანები ახლა არის შემდეგი. არსებობს ჩამონათვალი 23 მედიკამენტით, რომელიც ქრონიკული დაავადებების პრაქტიკულად 70%-ს ფარავს, თუმცა არა 100%-ს ქრონიკული დაავადებებისას. და მას ყავს თავისი მოსარგებლეები. ჩვენი ეტაპობრივი ამოცანები არის შემდეგი, რომ გავზარდოთ მედიკამენტების ჩამონათვალი. ჩვეულებრივ საერთაშორისო პრაქტიკით მიღებულია, რომ ქრონიკული დაავადების სამართავად 50-60 დასახელების მედიკამენტი არის საჭირო. ჩვენ ვართ 23-ზე ახლა. უკვე სექტემბრის განმავლობაში ჩვენ დავუმატებთ კონკრეტული ყველაზე მრისხანე და დიდი მასშტაბის დაავადების, გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადების სამკურნალო ახალ მედიკამენტებს, კომბინირებულ, ეგრეთ წოდებულ, სადაც რამოდენიმე პრეპარატი შედის ერთ აპში და ეს პაციენტისთვის კომფორტული არის მისაღებად. ეს უკვე მოხდება სექტემბერში, პირველი ნაბიჯების გადადგმა. შემდეგი ნაბიჯები იქნება დაავადებათა ჩამონათვალის და მედიკამენტების ჩამონათვალის გაზრდა, რომელსაც მეფიქრობ, რომ მომავალი წლის გაზაფხულისათვის მივალთ იმ სამიზნე ჩამონათვლამდე, ანუ 50-60 დასახელების მედიკამენტამდე, რომელიც სრულად და კარგად დაფარავს ქრონიკული დაავადებების მკურნალობის საჭიროებას სხვადასხვა მიმართულებით. მედიკამენტების გარდა მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და რამდენიმე თემასთან დაკავშირებით კითხოთ. ერთი არის ის, რომ კერძო სადაზღვაო კომპანიები საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მოუწოდებენ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარებს მისცეს საშუალება სახელმწიფოსთან ერთად კერძო სადაზღვაო პოლისითაც ისარგებლონ. რა ბედიელი ამ შეთავაზებას, რა იქნება თქვენი უწყების პასუხი? მართალი გითხრათ, მე ესეთი აი მოწოდების ფორმით მოწოდება გამოგზავნა მესეჯის ცოტა არ იყოს გამაკვირვა, იმიტომ რომ 2 მილიონზე მეტ ადამიანს, 2 მილიონ 200,000-ზე მეტ ადამიანს საქართველოში 2016 წლიდან ჩვენ შევთავაზეთ, რომ ლეგალურად ქონოდათ ეგრეთ წოდებული ზედნაშენი პაკეტების მიღების საშუალება, თუმცა რაღაც სისტემური გარღვევა მე არ დამინახე ამ მხრივ. სადაზღვაო ასოციაციის მოსაზრება, რომ ეს არა 2.2 მილიონზე, არამედ მთლიანად მოსახლეობაზე გავრცელდეს. ამაზეც 2016-ში გვაქვს ჩვენი მოსაზრება გაგზავნილი, რომ მათ ერთი მარტივი რამ უნდა გააკეთონ, რომ ის საბაზო მომსახურების პაკეტი, რასაც უზრუნველყოფს საყოველთაო ჯანდაცვა, სერვისების ჩამონათვალი ცნობილია, განაფასონ, რომ დაწესდეს თამასა, როგორც სერვისების, ასევე ფინანსური, თუ რას ნიშნავს საბაზო და რას ნიშნავს ზედნაშენი. და სწორედ ამის მერე ჩვენ მოგვეცემა საშუალება, რომ 2.2 მილიონზე კი არ განვახორციელოთ, მხოლოდ რისი შესაძლებლობაც მათ 2 წელიწადზე მეტი აქვთ, არამედ უკლებნო ყველაზე. და ბოლოს დღეს გიორგი მარგულაშვილმა თქვა, რომ არ მიიღებს ის არჩევნებში მონაწილეობას. თქვენი შეფასებით, რას ცვლის ეს გადაწყვეტილება მართველი გუნდისათვის? მე ვფიქრობ, რომ მართველი გუნდისათვის, ისევე როგორც წინასაარჩევნო კამპანიისათვის, ეს პრაქტიკულად არაფერს, ან საერთოდ არაფერს არ ცვლის და მე ვფიქრობ, რომ მან სწორი გადაწყვეტილება მიიღო. მადლობა დავით სერგენკო, ჯანდაცვის მინისტრი პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. მადლობა.